გამარჯობა. გამარჯობა, ანა, როგორ ახარ ზვიფასო? კარგად, თქვენ როგორ გრძანდებით? რა ვიცი, არა მიშავს ვარ, მოწყენილი. რატო? აბა, კორონავირუსის ამბავში. აი, ხალისიანი არ ვართ. რა ხდება, ხო, მშვიდობა? ბატონო ახლა. დიახ. იქ რომ დადეს 25-ში იწყება სააუდიტორიო მეცადინეობები, ეს სწორი იყო თუ უბრალოდ? სწორია, ანა, ოღონდ ჯერ კარგად ვერ გაერკვნენ, ეს ეხება ყველას თუ ეს ეხება მარტო აი ლაბორატორიული მუშაობა, ვისაც სჭირდება და ასე შემდეგ. ხო, შესაბამისად, ახლა სავარაუდოდ დღეს ხვალ უკვე გაირკვევა ეგ სიტუაცია და ზუსტრობას მე იმიტომ შეგნებულად ახლა რო არ შეცდომაში რო არ შემეყვანეთ, არ გამივრცელებია. ისე მაგ ბრძანების მიხედვით ეს ყველას ეხება. მაგრამ ნუ აი დაზუსტება რა მოკლედ ამ დღეებში სავარაუდოდ და ყველაფერს შეგატყობინებთ. გასაგებია. დაველოდოთ აი ახლა შემოვა ბატონი ირაკლი უკვე იყო შემოსული. გამარჯობათ, გამარჯობათ. მოგესალმებით ყველას. მოგესალმებით. ძვირფასო სტუდენტებო, ძვირფასო მეგობრებო, კოლეგებო, ჯერჯერობით კი ვხედავ რომ არ არის ბევრი ხალხი, მაგრამ ნუ სანამ მე გავაკეთებ ერთგვარ წარდგენას, იმედი მაქვს რომ კიდევ შემოგვიერთდებიან. ნუ ვიცით რომ ეს მაინც ახალი ფორმატია, ცოტა უცხო ფორმატია, შესაბამისად იმ რაოდენობის ხალხს ახლა რაც ზოგადად აი ესეთ შეხვედრებზე გვაქვს ხოლმე ჩვენ არ ველოდებით, მაგრამ ერთი დადებითი კი აქვს ამ ტიპის ჩვენს ასე ვთქვათ შეხვედრებს, რომ ეს შეხვედრა, ეს ლექცია იწერება ვიდეო ჩანაწერი და შესაბამისად ის შემდეგ იდება უკვე ჩვენი თსუ ახალგაზრდული ცენტრის ვებგვერდზე. ასე რომ ჩვენ მას ვინც ვერ მოახერხებს სხვადასხვა მიზეზის გამო შემოერთებას, ასე ვთქვათ, ამ ჩვენს დღევანდელ შეხვედრაზე, ეს საშუალება ექნება შემდეგ უკვე როცა მოეხერხება, შევიდეს თსუ ახალგაზრდული ცენტრის გვერდზე და იხილოს ეს ვიდეო. ახლა მესმის. ბატონო. მე მინდა, ნუ იცით, ახლა ეს ღონისძიებები, ვინც ნუ ახლა ალბათ ბევრი ახალი არც არის, მაგრამ მაინც მინდა ეს ასე ვთქვათ მოგაწოდოთ ინფორმაცია, ეს არის ღონისძიებები პროგრამა პიტას ფარგლებში, რომელსაც ახორციელებს გაეროს, საქართველოს გაეროს ასოციაცია, USAID-ის მხარდაჭერით. თსუ ახალგაზრდული ცენტრის ინიციატივით ხდება ეს და ამ ცენტრის ასე ვთქვათ ფუნქციონირებას უზრუნველყოფენ სამოქალაქო ინტეგრაციისა და
ეროვნებათშორისი ურთიერთობების ცენტრი და ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი. აი ეს ოფიციალური მონაცემები, ლექციების ციკლი ჩვენ უკვე დიდი ხანია დავიწყეთ პრაქტიკულად და არა მარტო ლექციების, არის სხვადასხვა საინტერესო ღონისძიება. მე ყველას მოგიწოდებთ, რომ ესტუმროთ ხოლმე ხშირად თსუ ახალგაზრდული ცენტრის გვერდს და ნახავთ, რომ თითქმის კი არა, პრაქტიკულად კვირის ყოველი დღე დატვირთულია ყოველთვის აი რაღაც ახალი ასეთი შემოთავაზებებით და შესაბამისად მე ძალიან მოხარული ვიქნები თუ კი თქვენ შემოგვიერთდებით ხოლმე აი ესეთ ღონისძიებებში. დიდი მადლობა ამ ყურადღებისთვის და მადლობა რომ მაგერ შემოგვიერთდით, უკვე შეგვიძლია დავიწყოთ. მე წარმოგიდგენთ ჟურნალისტ ირაკლი ტაბლიაშვილს, ჩემს მეგობარს დიდი ხნის და მართლაც შესანიშნავ ექსპერტს, ასე ვთქვათ, და მისთვის საყვარელ თემაზე ნამდვილად შემიძლია გითხრათ და ისიც მინდა ვთქვა, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო თემა და ჩვენ უკვე პირველად არ ვეხებით, იცით თქვენ, აი უკვე გქონდა ამ მიმართულებით რამდენიმე საუბარი, ასე ვთქვათ, ადრეც და აი ახლა გადავცემ, ასე ვთქვათ, სადავეებს ბატონ ირაკლის, გთხოვთ, ბატონ ირაკლი. მადლობთ, მოგესალმებით, თუ გესმით, ჩემი თავი დამიქნიეთ. ხო, ვისი კადრიც არის ელენესი ჯაფარიძის ის თავს მიქნევს. სხვათა კადრი არ არის, მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ ირაკლი ტაბლიაშვილი. მანდარ თქვენს მოგესალმებით, პირბადით ახართ თქვენ, მე ვატყობ, თქვენ როგორც ჩანს, სამედიცინო აღჭურვილობითაც ახართ, ხო? როგორც ვატყობ ახლა. მოგესალმებით, მე ვარ ირაკლი ტაბლიაშვილი, ჟურნალისტი, უკვე ათეული. ბატონო ირაკლი, ერთი წუთი, ერთი პატარა განცხადებაც მინდა გავაკეთო. 40 წუთის მერე შეიძლება გაითიშოს, შეიძლება არ გაითიშოს. ის არის ამ Zoom-ს მოგეხსენებათ, აქვს თავისი ლიმიტი. რამდენიცაც ვიცი უკვე შეისყიდა უნივერსიტეტმა და ალბათ არ გაითიშება, მაგრამ თუ გაითიშა თქვენც და ყველას მოგმართავთ, რომ ისევ იმავე ლინკით შეგვიძლია შევუბრუნდეთ ამავე ანუ 2 წუთის ამბავი არის 1 წუთის რა პრაქტიკულად ეს მცირე წვეთა. ანუ აქედან და დაახლოებით 35 წუთში თუ მე აღარ ვიქნები ეკრანებზე, შესაბამისად დავუბრუნდეთ 35 წუთში ერთმანეთს, თუ საინტერესო იქნება ცხადია ჩემი პირველი 35 წუთი. მოკლედ, მე ვარ ირაკლი ტაბლიაშვილი. დაახლოებით 1 წელზე მეტია, 12, 13, 14 წელია. მე ვმუშაობ არა მხოლოდ საკუთარი პროფილით, ანუ ჟურნალისტის პროფილით, არამედ ვაკეთებ საკმაოდ ჩემი აზრით და სხვათა შეფასებით საკუთარ თავზე რო არაფერი ვთქვა, კვალიფიციურ ექსპერტიზას თემაზე საქართველოს დასავლური ინტეგრაცია, რომელიც ესოდენ აუცილებელია ჩვენი ქვეყნის არა მხოლოდ უსაფრთხოებისათვის, როგორც ხშირად წარმოადგენენ ხოლმე, ცხადია უსაფრთხოებისთვის უმნიშვნელოვანესია ის ამ ყიფე უსაფრთხოების გარემოებებში, არამედ ჩვენი ეკონომიკური წინსვლისათვისაც და ავხსნი რას გულისხმობ. 2004 წელს ბალტიის 3 სახელმწიფო ლიტვა, ლატვია და ესტონეთი გაწევრიანდა გახდა ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრი. აგიკვირდებათ და 2004 წლამდე სუსტად ისე, როგორც ახლა ჩვენ გვეუბნებიან ჩვენი დასავლელი მეგობრები, პარტნიორები, მაგალითად საგარეო საქმეთა მინისტრები, ან უფრო მაღალი თანამდებობების პირები, რომ საქართველოს ჯერ მხოლოდ დაკაკუნება შეუძლია ჩრდილოატლანტიკური ალიანსის კარზე, მაგრამ ეს კარი ჯერაც არ არის ღია და არ ვიცით როგორ და როდის შეხვალთ თქვენ ამ ალიანსში. აი ესე 2004 წლამდე პასუხობდნენ ჩვენს ბალტიელ მეგობრებს, ლიეტვას, ახალი სახელწოდება აქვთ, მოგეხსენებათ, აქვს ამ ქვეყანას მოგეხსენებათ, ლატვიას და ესტონეთს. მაგრამ ის ადამიანები და სხვათა შორის ეს ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია. ასე მაგალითად ლატვია არ არის მონოეთნიკური სახელმწიფო, ზუსტად ისე, როგორც არ არის საქართველოს მონოეთნიკური სახელმწიფო და ლატვიასთან მიმართებაში არ ვიცი, მაგრამ ჩვენთან მიმართებაში ეს რაც საკვირველია არის ქართული სახელმწიფოს სიმდიდრე. რუსული სახელმწიფო რუსეთი ამ მის პოლიეთნიკურობას, ანუ მრავალეთნიკურობას იყენებდა ლატვიის, ლიტვის
თუ ესტონეთის მათ პოლიტიკურობას იყენებდა მათი სახელმწიფოების წინააღმდეგ. მაგრამ საზოგადოება იყო ერთიანი სულისკვეთებით მიუდგა ამ პროცესს და 2004 წელს სრულიად მოულოდნელად გარემო პირობებიც დაემთხვა გეოპოლიტიკური ვითარება. ლატვია, ლიტვა და ესტონეთი შევიდნენ შეაღწიეს მათ ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში. და ეს იყო მათთვის, აქ თქვი კიდეც, ასეც დავიწყე, არა მხოლოდ უსაფრთხოების გარანტია, რაც მნიშვნელოვანი გარანტიაა, მით უფრო პოსტსაბჭოთა იმ ქვეყნებისთვის, რომლებსაც აქვთ ან შეიძლება ჰქონდეთ ტერიტორიული დავები, რუსეთთან უფრო ზუსტად რუსეთს აქვს გარკვეული ამბიციები გარკვეული ტერიტორიების მიმართ და საქართველოს ამის ყველაზე კარგი თვალსაჩინოებაა პოსტსაბჭოთა სივრცეში. არამედ იმიტომაც, რომ ეკონომიკური თვალსაზრისით დაახლოებით 5-ჯერ, 6-ჯერ გაიზარდა ეკონომიკა თითოეული ამ სახელმწიფოსი. ამიტომ ჩვენ როცა ვსაუბრობთ საქართველოს ნატოში გაწევრიანების, ან საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების აუცილებლობაზე, არ ვსაუბრობთ ჩვენ შეგვეხოს ვაშინგტონის დეკლარაციის, ეს არის ვაშინგტონის დეკლარაცია, ანუ ნატოს ფუძემდებლური დეკლარაცია, დამფუძნებელი დეკლარაცია, გასული საუკუნის 50-იანი წლებისა. შეგვეხოს ამ ფუძემდებლური დეკლარაციის მეხუთე მუხლი, ექსმენიათ ალბათ ელენე, ან ტაკუშა, ან ევა, ან სტელა, ან მენდარ, ქსმენიათ ალბათ მეხუთე მუხლის თაობაზე. ბევრი საუბრობს ამ მეხუთე მუხლზე. მეხუთე მუხლი არის კოლექტიური უსაფრთხოების მუხლი. ეს არის სამი მუშკეტერი ხო ყველას აქვს საკითხული, ან ბევრ ჩვენგანს აქვს საკითხული. აი, მუშკეტერები რომ იდგნენ და რუსულად ესე ვსწავლობდით, თუნდაც ვიტყვი რუსულად, არა მაქვს პრობლემა. ამ შემთხვევაში ჯუმას ციტატის რუსულად გამეორების პრობლემა არ მაქვს. ფილმი გვინახავს სხვა თორაფერი რუსულ ენაზე. один за всех, все за одного, ანუ ერთი ყველასათვის, ყველა ერთისათვის. ეს ნიშნავს, რომ ნატოს რომელიმე წევრ-სახელმწიფოს თუ დაესხმება თავს რუსეთი კი არა, ნებისმიერი სხვა სახელმწიფო ნატოს ბოდიში წევრები ვალდებულნი არიან უზრუნველყონ ამ აგრესიის ქვეშ მოყოლილი სახელმწიფოს უსაფრთხოება, ანუ დაიცვათ ეს სახელმწიფო. ჩვენ შემთხვევაში კარგად რომ აღვხსნა, ის ვიხდი კიდევ ერთხელ, ჩვენ შემთხვევაში კარგად რომ აღვხსნა, ჩვენ რომ ყოფილიყავით 2008 წელს სასწაული რომ მომხდარიყო ნატოს წევრი სახელმწიფო, ანუ მაშინ, როდესაც რუსეთმა განახორციელა მორიგჯერზე ექსპანსია, ინტერვენცია, ოკუპაცია საქართველოს ცალკეული ტერიტორიებისა, რომ ამბობთ ხოლმე 20%-ისა, ანუ იგულისხმება ცხინვალის რეგიონი და აფხაზეთი, მანამდე განახორციელა ცხადია. ეს რომ ჩვენ რომ ყოფილიყავით ნატოს წევრი, რუსეთი ამას ჯერ ერთი ვერ განახორციელებდა და თუ განახორციელებდა, ის მიიღებდა, მოდი ესე ვთქვათ, პროპორციულ და ღირსეულ პასუხს ჩვენი ნატოელი მეკავშირეების მხრიდან და სამწუხაროდ ჩვენ ესეთი სახელმწიფო არა ვართ, არა თუ 2008 წელს არ ვიყავით, არამედ ახლაც არა ვართ. რეალურად თქვენ დაბადებულებიც არ იყავით, ჯერ კიდე გასული საუკუნის 90-იან წლებში თბილისის ცენტრში, აი სულ რო იმართება ხოლმე დემონსტრაციები, იქ ერთმა კაცმა ირაკლი წერეთელმა ის ეროვნული მოძრაობის წარმომადგენელი სულ მიტინგებზე გამოდიოდა და ჩვენ რო გვიყვარს ხოლმე თქვა ესე სულ ჯოს იძახდა, რომ გავამარტივოთ, ხო? ესეთი კაცი იყო ირაკლი წერეთელი, მსგავსად ბევრი მაშინდელი ლიდერისა. ირაკლი წერეთელმა ჯერ კიდე 90-იან წლებში თქვენ დაბადებულები არ იყავით და მე რო დაახლოებით თქვენი ასაკის ვიყავი, აი თქვენ რო ხართ ახლა იმ ასაკში ვიყავი, იმ წლოვანებაში, ირაკლი წერეთელმა წამოაყენა ეს იდეა ისე რომ არც იცოდა, კარგად არ იცოდა. მოდი საქართველოს გავაწევრიადოთ ნატოში. მოდი საქართველოს იყოს ნატოს წევრი. ნატოს ჯარი შემოვიდეს საქართველოში, ნატოს ჯარი არ ახავს. ეს არავინ მოგატყუოთ. ნატოს როგორც ორგანიზაციას
ჯარი ერთიანი შეიარაღებული ძალები არ ახავს მის ცალკეულ სახელმწიფოებს უბრალოდ ისე როგორც ვართ ეხლა ამ ჩატში წარმოდგენილნი 29 თუ 10 თუ 11 ნატოში ეხლა უკვე 30 სახელმწიფოა და 30 სახელმწიფოს ბუნებრივი ახავს მხოლოდ თავისი შეიარაღებული ძალები, მაგრამ ირაკლი წერეთელმა ეს იმხანად არ იცოდა. და ირაკლი წერეთელმა ეს იმხანად რომ არ იცოდა, წამოაყენა იდეა იმის თაობაზე, რომ ნატოს წევრი უნდა გახდეს საქართველო, ისე რომ არაფერი იცოდა კვლავ გავიმეორე. 2002 წელს ბევრი თქვენგანი აი ძალიან ან ახალი დაბადებული როა. სუსტად მაშინ საქართველოს ყოფილმა პრეზიდენტმა ინგლისური თუ იცით, ქართულად ვიტყვით, უგნებავთ დააკაკუნა. ისმის ხმა დააკაკუნა ნატოს კარზე. ცხადია ეს პირდაპირ მნიშვნელობით დაკაკუნება არ არის. პრაღაში, ჩეხეთის დედაქალაქში ნატოს მორიგ სამიძე შევარდნაძემ თქვა, როდის ვიხდი შევარდნაძემ თქვა, რომ საქართველოს აქვს ამბიცია იყოს ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაციის წევრი, ანუ ნატოს წევრი სახელმწიფო. მაშინ ბევრს მოეჩვენა, რომ ეს იყო ილუზია. მაშინ ბევრმა იფიქრა, რომ შევარდნაძემ იმაზე უფრო ამბიციური განაცხადი გააკეთა, ვიდრე საქართველო იმ ხანად, იმ პერიოდში იმსახურებდა ნატოს წევრი სახელმწიფოს სტატუსს ან ნატოს წევრობას. გამოხდა ხანი, გავიდა ხანი და 6 წელიწადში ბუქარესტში ეს 2008 წელია, ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია, თითქოს კი არა, ნამდვილად 6 წელიწადში და ნატო არის დაბადებული 4 აპრილს 1959 წლის 4 აპრილს და ნატოს დაბადების დღე არის 4 აპრილს, ყოველი წლის დაბადება, როგორც ბავშვის თქვენი დაბადების დღეა. მე მარტში ვარ დაბადებული ნატო, აპრილშია დაბადებული, ანუ ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაცია. 4 აპრილს ბუქარესტში, ანუ რუმინეთში, გაიმართა ნატოს მორიგი შეხვედრა, სამი ცნო ვეძახით ხოლმე ჩვენ. და მაშინ სახელმწიფოების ლიდერებმა და მაშინ პრეზიდენტი შეერთებული შტატების არის ჯორჯ ბუში უმცროსი. ან გერმანიის კანცლერი მაშინაც ქალბატონი მერკელი იყო და ახლაც ქალბატონი მერკელი. ან სხვებმა თქვეს, რომ საქართველო მოდი პრინციპში მივიღოთ ნატოს წევრად. აი, შევარდნაძემ რო თქვა 6 წლის წიდან 2002 წელს, რატომაც არა, საქართველო იყოს ნატოს წევრი და დეკლარაციაში, ფურცელი არ მაქვს მე ახლა ხელთ, დეკლარაციაში ჩაწერეს შემდეგი სიტყვები, რაც ფუნდამენტია, უმნიშვნელოვანესია ჩვენთვის. შემოგვიერთდა სტელა, მივესალმები მას და კიდე რამდენიმე ადამიანი, გიორგი, შეც მოგესალმებით. დამიქნიეთ თავი. გამარჯობათ. გამარჯობათ. მოკლედ 2008 წელს თქვეს, რომ დეკლარაციაში რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი სახელმწიფო. ეს არის აპრილის თვე. 2008 წლის აპრილი. და ბევრი ექსპერტი, ძალიან ბევრი ექსპერტი აგვისტოს ომს უკავშირებს სწორედ იმას, რომ დასავლეთმა და მაშინ არ მინდა შემეშალოს თუ არ ვწდები 26 სახელმწიფო იყო ნატოში უკვე დასავლეთმა ღიად გააკეთა დეკლარაცია საქართველოს ალიანსში გაწევრიანების თაობაზე. ალიანსში, რომელიც კვლავ ვიმეორებ, არა მარტო თავისი მეხუთე მუხლით არის ცნობილი ყველა ერთისათვის და ერთი ყველასათვის. არამედ ალიანსში გაწევრიანება ბალტიის მაგალითები და მაგალითი დავასახელებ ჩვენ, არის ჩვენი ეკონომიკური ზრდის ფუნდამენტი ან საფუძველთა საფუძველი და ამის მაგალითია ბალტიის სახელმწიფოები, კვლავ გავიმეორებ, რომლებმაც 2004 წელს რომ შეაბიჯეს ნატოში, რომ გაწევრიანდნენ ნატოში ეს სახელმწიფოები ლიეტვა, ლატვია და ესტონეთი, გაგიკ მოგესალმებით თქვენს, როგორც კი გაწევრიანდნენ ეს სახელმწიფოები, მათი ეკონომიკები გაიზარდა 3-ჯერ, 4-ჯერ. მაგრამ მარტო ნატო არ არის ეკონომიკური წინსვლის, ან ნატო არ არის ერთადერთი სტრუქტურა, სივრცე, რომელიც ეკონომიკური წინსვლის საფუძველია, ანალოგიური სივრცეა
ევროკავშირი, რომელიც ოდნავ გვიან შეიქმნა ნატოზე ოდნავ გვიან გასულ საუკუნეში 50-იან წლებში 1992 წელს ჩამოყალიბდა ტრანსფორმირდა იმგვარ სივრცეთ როგორიც არის ის ახლა და უკვე 21 საუკუნის 10-იანი წლების დასაწყისიდან 2013-დან 14-დან საქართველოს მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგა ამ სივრცისაკენ. ანუ ერთის მხრივ ჩვენ მივდივართ ნატოში, რომელიც მეტწილად მაინც უსაფრთხოების გარანტიის მომცემი სტრუქტურაა, სივრცეა და მეორეს მხრივ ჩვენ მივდივართ ევროკავშირისკენ, რომელიც უფრო ეკონომიკური, უფრო თავისუფალ ვაჭრობაზე დაფუძნებული, უფრო თავისუფალ მიმოსვლაზე დაფუძნებული, უფრო ერთიან ვალუტაზე დაფუძნებული და სხვა ამგვარი ბენეფიტების შემომთავაზებელი სივრცეა. და ჩვენ 2013-14 წლიდან აი ნატოსთან მიმართებაში 2008 წელი დავასახელეთ, რომ ჩვენზე გაკეთდა ჩანაწერი, რომ საქართველოს გახდება ნატოს წევრი. ხოლო 2013-14 წლიდან საქართველოს გახდა ევროკავშირი, საქართველოს გააფორმა ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულება, რაც ნიშნავს შემდეგს, რომ ეკონომიკური თვალსაზრისით საქართველოს გახდა უფრო ინტეგრირებული ევროკავშირის ძალიან ბევრი ევროკავშირის ყველა ქვეყანაში ჩვენ შეგვიძლია ძალიან ბევრი შესაბამისი ხარისხის პროდუქციის შეტანა, აი კარტოფილი თუ მოყავს ვინმე სახალციხეში, ან თაფლი მოყავს ბორჯომის ხეობაში, ან თხილი მოყავს და თხილი ძალიან საინტერესო პროდუქტია სამეგრელოში, გურიაში, ან ციტრუსი მოყავს ასე მაგალითად აჭარაში და მოხავთ ადამიანებს. ან მწვანილი მოხავს სამხრეთ საქართველოში, ან სხვა ამგვარ რეგიონებში სოფლის მეურნეობის პროდუქტები დავასახელებ მე. თუ მათი ხარისხი არის სათანადო, ჩვენ შეგვიძლია და შეგვაქვს კიდეც ჩვენი პროდუქცია ევროკავშირის ქვეყნებში და ასოცირების ხელშეკრულება არის ამის იურიდიული გარანტი. თუმცა გარდა ეკონომიკური ურთიერთობებისა, ასოცირების ხელშეკრულების პარალელურად ჩვენ გავაფორმეთ თავისუფალი მიმოსვლის შესაძლებლობის ხელშეკრულება ევროკავშირის, როცა შენგენის წევრ სახელმწიფოებთან. და რომ არა ეს COVID-19, დამეთანხმეთ გაგიკ, ან ელენე, ან გიორგი, ან სტელა, დამეთანხმეთ ლილით, ან ავიცი ვინც ხართ, რომ არა COVID-19, ჩვენ გვქონდა და მომავალშიც რა საკვირველია გვექნება თავისუფლად პასპორტი ხომ გაქვთ? აი ამ ბიომეტრიული პასპორტით ევროკავშირში მოგზაურობის შესაძლებლობა. ნუ ასაკვირველია თანხა გჭირდება, ისევ როგორც ჩვეულებრივ შემთხვევაში გჭირდება ხოლმე თანხა, სულ რომ არ დავდიოდეთ ევროკავშირში და გადავდიოდეთ რომელიმე ჩვენს მეზობელ სახელმწიფოში, მაგალითად აზერბაიჯანში, სომხეთში, თურქეთში, რუსეთში და თქვენ იცით რომ 4 სახმელეთო საზღვარი 4 ქვეყანასთან გვაქვს სახმელეთო საზღვარი. შესაძლოა გაგიკვირდებათ და რუსეთი არის იმ ქვეყანათა შორის, რომელიც არა მხოლოდ ეწინააღმდეგება იქ ოკუპაცია მოახდინა 2008 წელს შემოიჭრა უკვე ხელ მეორედ, ხელ მესამედ, ხელ მეოთხედ, არ ვიცი მე რამდენად, ვერ მოითვლი მე რამდენად შემოიჭრა რუსეთი. და დაარგრია გაგიკ ჩემი და თქვენი და არ მიიჩნიოთ თქვენ რომ მიუხედავად იმისა რომ თქვენ შვილი სტოლი ხართ ჩემი და მე ეთნიკურად ქართველი ვარ და თქვენ ეთნიკურად სომეხი, ჩვენ გვაქვს საერთო სახელმწიფო საქართველოს სახით და ქსენოფობების ცვენა უკლებლივ ყველა ქვეყანაში და მათ შორის საქართველოში გიდასტურებთ. მაგრამ ამავდროულად გიდასტურებთ იმასაც, რომ ჩვენ ქართველები, ნორმალური ქართველები და ესეთი ვართ აბსოლუტური უმრავლესობა, სწორედ გაგიკთან, სტელასთან, ვერ ვკითხულობ, ხანდახან ამათიანთ, ხო? ელენესთან, როგორც ეთნიკურ ქართველთან, გიორგისთან, ლილითთან და სხვებთან, მარიამი და ასე ჰერმინე, ჩანან, კატრინი, ხო? მათთან ერთად ვაპირებთ ამ ქვეყნის აშენებას. მე შედარებით გამოცდილი ცხოვრებისეული ჩემი გამოცდილებით და თქვენ ახლა რომ უნდა შემოაბიჯოთ ამ ზღვაში, ამ ოკეანეში და შემოცუროთ
ამ ტალღაში, ამ ოკეანეში ცხოვრების ოკეანეში. და მათ შორის ჩვენ ვაპირებთ თქვენს და მეც ხას უსვამ, უნდა შევქმნათ იმგვარი გარემო, რომელსაც ოსტატურად ვერ გამოიყენებს ჩვენი სტრატეგიული მოწინააღმდეგე სახელმწიფო რუსეთი და ეს ოსტატური გამოყენება რა არის, ან გარემო რა არის, უფრო ზუსტი რომ ვიყო. დღეს თბილისის ქუჩებში ძალიან იშვიათად თუ ნახავთ ან ნებისმიერი სხვა ქალაქის ქუჩებში იშვიათად თუ ნახავთ დემონსტრანტებს, ან საერთოდ ვერ ნახავთ, რომლებიც ითქვიან ესეთ რამეს, რომ გაუმარჯოს კომუნისტურ პარტიას, ან გაუმარჯოს ან ჩვენ გვინდა რუსეთთან არ არსებობენ ესეთები. კი, პრორუსული პარტიები არის ჩვენ სივრცეში, მაგრამ მე რა ამგვარად ჭრელია საზოგადოება. მაგრამ სამაგიეროდ რუსეთი და მისი სპეცსამსახურები ჯერ კიდევ როდიდან ოსტატურად იყენებენ ერთ სტრატეგიას, რომელსაც დასავლეთმა ცივილიზებულმა სამყარომ დაარქვა ჰიბრიდული ომი, ან ჰიბრიდული ომის სტრატეგია და სიტყვაც კარ ნახობთ, გიორგი თქვენ, ან ელენე, ან ტაკუშა, თქვენ კარ ნახობთ სიტყვაც, რაც ნიშნავს ჰიბრიდული ომი, სტელა დამიქნიეთ თავი. ჰიბრიდული ომი არის, როდესაც ის არ არის ერთკომპონენტიანი, რომელიც აერთიანებს შიგნით ბევრ კომპონენტს. მაგალითად, ჰიბრიდული ომის თვალსაჩინოებაა ის, რომ ჯერ კიდევ 2005 თუ 6 წელს ჩვენი პროდუქცია არ იყო ომი დაწყებული პირდაპირ ცეცხლსასროლი იარაღით ომი, გიორგი. ევა, დამეთანხმეთ, არ იყო ჯერ კიდე ესეთი სისხლის მზღვრელი ომი დაწყებული ცხინვალის რეგიონში, მაგრამ ჰიბრიდული ომი რომ ჩვენი პროდუქცია ღვინო, აი სუკან არის ჩემი ღვინის კოლექცია. ისიც კი გამოაძევეს, დაგვიბრუნეს ჩვენ უკან ჩვენმა არაკეთილმოსურნე სახელმწიფოს წარმომადგენლებმა, ანუ ონიშენკო იყო იქ მთავარი სანიტარი და სხვება. ჰიბრიდული ომის ნაწილია, როდესაც თქვენ Facebook-ზე და ბევრ თქვენგანს მე დარწმუნებული ვარ, გიორგი, აი ეხა ელენე შემოგვირერთა, ელენე ჯანჯანიძე. ხო, როდესაც თქვენ Facebook-ზე ნახულობთ ინფორმაციებს, ტყუილებს, მაგალითად ამგვარ ტყუილს იტალიაში გამახსენდა. იტალიაში შეკერეს ტანსაცმელი ადამიანის ტყავისაგან. ეხა ცოტა კრიტიკული აზროვნების ნაისახეობა არ უნდა გქონდეს გაგიგ, რომ ეს დაიჯერო. მაგრამ გადახედავ ამ ვებგვერდს ან ამ ავტორს სოციალურ ქსელში ან ვიღაცას და აღმოაჩენ რომ მას ამ ვებგვერდს კარგი ინფორმაციებიც აქვს გამოქვეყნებული, სწორი ინფორმაციებიც აქვს გამოქვეყნებული. მაგალითად, ჭეშმარიტებამდე შორი გზა გასავლელი ამ ინფორმაციას, მაგრამ არ ვიცი, რაღაც სხვა მაგალითად პრეზიდენტი ტრამპი არის ტრამპი, პრეზიდენტი ტრამპი. პრეზიდენტი ტრამპი მართლა პრეზიდენტი ტრამპია და ვერ შეგეპარება ეჭვი იმაში, რომ პრეზიდენტი ტრამპი არის პრეზიდენტი ტრამპი. მაგრამ აი ეს ბევრი სწორი ინფორმაციის მომცემი ვებგვერდი უცებ გამოურევს ხოლმე გიო მანდარ ევა გამოურევს ხოლმე ინფორმაციას, რომელიც არის აბსოლუტური ტყუილი. ცხადია, ადამიანის ტყავისაგან არც იტალიაში და არც იტალიაზე გაცილებით კი არა, იტალია განვითარებული ქვეყანა, არც მსოფლიოს ყველაზე უფრო განუვითარებელ ქვეყანაშიც ადამიანის ტყავისაგან ტანის სამოს სარკერა. უბრალოდ აღმოჩნდა, რომ ვარი არ მახსოვს, ერთი იტალიელი დიზაინერია და ჩვენ პოსტმოდერნის სამყაროში სივრცეში ვცხოვრობთ ახლა, რომელმაც გადაწყვეტილება მიიღო, რომ როგორც ჩემი პიჯაკია ზარასი, ამგვარი დიზაინი მიეცა და ვიღაცას მოსწონს, მე გულწრფელად გეტყვით, არ შევიმოსები, ესე რომ თქვა, არ ჩავიცვამ ამგვარ განსაცდელს, მაგრამ ადამიანი მრავალფეროვანია, მრავალგვარია, 8 მილიარდი ადამიანი ცხოვრობს ჩვენ სამყაროში და 1, 2, 7, 107-იან 860 ადამიანი გამოჩნდება ამ სოფლიოში, რომელსაც ეს შეიძლება მოსწონს. რატომ გაავრცელა ამ ვებგვერდმა
ამგვარი ინფორმაცია? რატომ არის ეს ჰიბრიდული ომის ნაწილი? იმიტომ რომ ამით ეს ვებგვერდი და მის ზურგს უკან დგომი შესაბამისი რუსული სამსახურები ირიბად ზურგს უკან დგომი სამსახურები გეუბნებიან თქვენ, გაგიკ, ელენე თქვენ, ანუ ეთნიკურად სომეხს, საქართველოს მოქალაქეს და ეთნიკურად ქართველს, საქართველოს მოქალაქეს და გიორგი, მე, ლილით სულ ერთია, რომ ის დასავლური სივრცე ცუდია და ისევ ჩვენთან, ანუ რუსულ, ანუ პოსტსაბჭოთა, ანუ საბჭოთა სივრცეში დაბრუნება გერჩივნოთ იქ წასვლას, იქ ინტეგრაციას, რომ მერე უკვე თქვენ და მე არჩევნებზე მაგალითად მივიღოთ ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც იმ ძალების სასარგებლოდ გადაწყვეტილება, რომლებიც თლად კარგად არივლიან, თლად სწორად, თლად წყობრად არივლიან დასავლური სივრცისაკენ. ეს არის მეორე, ანუ საინფორმაციო ომი. მესამე არის ეკონომიკური ომი, აკრძალეს, თქვი კიდეც მე მგონი, აკრძალეს ქართული ღვინის ექსპორტი რუსეთის სივრცეში და დაუწუდეს რა? ევა, თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ ქართულ ღვინოს მე არ ვიცი თქვენ ხშირად დააგემოვნებთ ხოლმე თუ არა ქართულ ღვინოს, მაგრამ აი გაგიქს და მე დარწმუნებული ვარ გვიყვარს, ან გიორგის და მე, კახას და მე. წარმოგიდგენიათ ქართულ ღვინოს იმ ხანადაც კი 2006 წელზე ვლაპარაკობ, დაუწუნეს ხარისხი და დღესაც 2020 წელს, როდესაც ევროპის ქვეყნებშიც კი, მათ შორის ტრადიციულად ვინც აწარმოებს ღვინოს, აი 4 ლიდერი ქვეყანაა მსოფლიოში ღვინის წარმოების მხრივ, იტალია, საფრანგეთი, ესპანეთი და პორტუგალია, იქაც კი შედის ჩვენი ღვინო, საექსპორტო ღვინო, კარგი ღვინო, კარგი ხარისხის ღვინო, აი რუსეთიდან კი ხანდახან გვითვლიან ხოლმე, რომ უკაცრავად, მაგრამ თქვენი ღვინის ხარისხი არ ვარ. რატომ? იმიტომ რომ ჩვენი მეწარმე სულ ერთია მაცხოვრებელი კახეთში თუ ქართლში, რაჭაში თუ იმერეთში, იმერეთს არაჩვეულებრივი ღვინოები აქვს, იმერეთში ვინც მუშაობს ზოგიერთ მეწარმეს, დაეჭვონ და ათქმევინ რომ მართლა არხის და მოდი მართლა გავურიოთ შაქარი, ჩავყაროთ დიმედროლი და გავაფუჭოთ და გავაკეთოთ ისეთივე ცუდი ხარისხის ღვინო, როგორიც კეთდებოდა ეს ოდესღაც მაგალითად გასული საუკუნის 60-იან თუ განსაკუთრებით 70-იან წლებში. რუსეთი იბრძვის ჩვენს წინააღმდეგ და იბრძვის იმიტომ რომ ჩვენ არ გავაკეთოთ ჩემს მიერ უკვე ჩემს მიერ ხსენებული ორი სივრცისაკენ არ გადავდგათ ნაბიჯი, არ გავაკეთოთ არჩევანი მათ სასარგებლოდ და რატომ? გაგიგეთ. თქვენ შეგიძლიათ მითხრათ ევა, ლილით, ნოდმა, მანდარ, გიორგი მითხრათ, რატომ არ უნდა იცხოვროთ თქვენ სივრცეში, სადაც ადამიანები კეთილდღეობის თვალსაზრისით და უსაფრთხოების თვალსაზრისით არიან გაცილებით დაცულნი, უზრუნველყოფილნი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და რატომ უნდა დავბრუნდეთ იმ სივრცეში, რომელსაც გვთავაზობს ქვეყანა, რომელიც COVID-19-საც ეხლა ნაწილობრივ მიუკავშირებ, რომელიც მალავს ინფორმაციას ადამიანებო, შეერთებულ შტატებში არის ძალიან ბევრი, ყველაზე მეტი დაავადებული, მაგრამ დემოკრატიული შეერთებული შტატები არ მალავს ინფორმაციას. ის გამჭვირვალე ქვეყანაა, ის უზიარებს, მათ შორის საკუთარ შეცდომებსაც კი უზიარებს საკუთარ თანამოქალაქეებს. რუსეთში, პუტინის რუსეთი, დღევანდელ შემთხვევაში პუტინის რუსეთი მალავს ინფორმაციას, არ უზიარებს ამ ინფორმაციას საკუთარ თანამოქალაქეებს, არ რთავს ამ მოქალაქეებს გადაწყვეტილების მიღების პროცესში, საკუთარ პრობლემებს დამატებით ახвებს საკუთარ უახლოეს, აი ბრიჟნიეს ზრუბიეშიეს რო ამბობენ ხოლმე, საკუთარ უახლოეს მეზობლებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მივესალმოთ ადამიანებს, აი ნინა თუ არ ვწდები, სონა და სევდა, შეიძლება სევდასთან დაკავშირებით მეშლება შემოგვიერთდნენ ახლა.
ჩრდილოატლანტიკური ალიანსის კარზე ჩვენ დავაკაკუნეთ ან ნატოს კარზე 2002 წელს და მე 2008 წელს, მაგრამ ამის შემდეგ ჩრდილოატლანტიკურმა ალიანსმა ვერ მიიღო გადაწყვეტილება სამწუხაროდ იმის დაობაზე, რომ საქართველოს გამხდარიყო ჩვენი მათი წევრი. და თქვენ ნებისმიერ თქვენგანი კითხვა-პასუხის რეჟიმში 4 წუთსა და 37 წამში, როცა დამთავრდება ეს ყველაფერი, ჩემი მონოლოგი, თქვენ გაქვთ სრული ლეგიტიმური უფლება მკითხოთ შემდეგი. კი მაგრამ ბატონო ირაკლი, დადგმინდა იმ სივრცეში გაწევრიანება, რომელიც არც გვიღებს. ან მეორე კითხვაა ლეგიტიმური. მიგვიღებს კი ეს სივრცე მაშინ, როდესაც ჩვენ ტერიტორიის 20% გვაქვს დაკარგული, ჩვენ გაგიგ. მე და თქვენ. 20% გვაქვს დაკარგული, ანუ აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი. და მე ამ კითხვებზე უცბად გეტყვით პასუხი არ მექნება, ესეთი დამაჯერებელი, თუმცა რასაკვირველია ვეცდები და მოვახერხებ გაცემას, პასუხის გაცემას შემდეგნაირად. გერმანია მეორე მსოფლიო ომის შემდეგ გაიყო ორ ნაწილად. და ერთი ქალაქიც კი გაიყო ორ ნაწილად. ბერლინში ააშენეს კედელი, რომელიც ყოფდა აღმოსავლეთ და დასავლეთ გერმანიას ერთმანეთისაგან. ყველაზე დამაჯერებელი პასუხია ალბათ ეს. მას შემდეგ რაც საბჭოთა კავშირი დაინგრა, სოციალისტური რესპუბლიკები, ქვეყნები განთავისუფლდნენ კომუნიზმის წნეხისაგან. როდესაც დასრულდა გერმანიის აღმოსავლეთ გერმანიის GDR-ად წოდებული გერმანიის დემოკრატიულ რესპუბლიკაზე ვსაუბრობთ. ბერლინის კედელიც დაინგრა შესაბამისად. ზუსტად ისე, როგორც ჩვენ უნდა გქონდეს იმედი, რომ დაინგრევა ის ფიზიკურად არ არსებული კედელი, რომელიც არის მაგალითად აშენებული ან ვირტუალურად აღმართული ენგურის ხიდზე დანარჩენ საქართველოსა და აფხაზეთს შორის. და ეს სივრცე, ანუ აღმოსავლეთ გერმანია, GDR, ავტომატურად დამატებითი დეკლარაციების ჩანაწერების და ასე შემდეგ გარეშე გახდა ნატოს წევრი სახელმწიფო, როგორც იყო უკვე მანამდე დასავლეთ გერმანია, FERG-ად წოდებული გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა იმხანად. არ არის ეს ბოლომდე დამაჯერებელი პასუხი. იმიტომ არ არის ეს ბოლომდე დამაჯერებელი პასუხი, რომ სხვა თუ არაფერი ბერლინის კედლის ორივე მხარეს ცხოვრობდნენ გერმანელები. ჩვენ შემთხვევაში ბერლინის კედელი ხო ფიზიკურად არ არსებობს, მაგრამ ენგურ ხიდ მიღმა ცხოვრობენ მეტწილად აფხაზები და სხვა ეროვნების წარმომადგენლები. აქეთ ენგურ ხიდ გამოხმა ცხოვრობენ ეთნიკურად უმრავლეს შემთხვევაში ქართველები, მაგრამ სხვა ეროვნების წარმომადგენლების თქვენ ცხოვრობთ ენგურ გამოხმა. და კვლავ ვადასტურებ, რომ თქვენ ხართ ხილსეული შვილები ამ ქვეყნად. უმრავლესობა თქვენგანი. თორე გიორგის არ გულისხმობთ ცხადი. ან ელენის. არ არის დამაჯერებელი პასუხი, მე გეთანხმებით, მაგრამ ეს არის ერთადერთი სწორი პასუხი მოცემულ ეტაპზე, იმიტომ რომ თუ იმედზეა საუბარი და თუ იმ ჩანაწერის გამო პირობის შესრულებაზეა საუბარი, რომელიც ჯერ კიდე 2008 წელს გასცა, მოგვცა ჩვენ ნატომ როგორც ერთიანმა სტრუქტურამ, სივრცემ, დასავლეთი როგორც წესი არ ღალატობს ხოლმე საკუთარ სიტყვას, გაცემულს, პირობას, ესე შეიძლება ითქვას. და აგრეთვე გვიან ცხადია, როგორც კი შესაძლებლობა მიეცემა მას. ცხადია ის მიიღებს საქართველოს საკუთარ რიგებში, ზუსტად ისე, როგორც კი მას შესაძლებლობა მიეცა 2004 წელს ასეც დავიწყებე და შეგნებულად დავიწყე ასე, მან მიიღო საკუთარ სივრცეში ბალტიის 3 სახელმწიფო 2001 წლამდე, მეგონი ესეც თქვი, თუ არ მithქვამს გავიმეორებ, თუ არ მithქვამს ვიტყვი და თუ თქვი გავიმეორებ. 2001 წლამდე უგნებოდნენ ლიეტვას, ლატვიას და ესტონეთს უარს ნატოში გაწევრიანებაზე, მაგრამ მოხდა ის ცნობილი